მიუხედავად ბევრი ორმხრივი შეხვედრა გვაქვს დაგეგმილი, მათ შორის მე თავდაცვის ინსტრუქტორთანაც ვთვისთანაც აქ ვერ მოვახერხეთ იმის გამო, რომ ძალიან ინტენსიური იყო თვითონ სხდომების გრაფიკი, ამიტომ გავაგრძელებ ჩემს კოლეგებთან საუბარს უკვე მიუნხენში. გარდა ამისა, უკვე პრემიერთან ერთად არის კიდევ რამდენიმე შეხვედრა დაგეგმილი. ჩვენ ბუნებრივია მონაწილეობთ იმ დისკუსიებში, რომელიც კონფერენციის ფარგლებში გამართება. ვფიქრობ, რომ საინტერესო იქნება და ძალიან აქტუალური არის დღეს მიუნხენის კონფერენცია, კიდევ ერთხელ იმ გამოწვევების გათვალისწინებით, რომელიც არსებობს ჩვენს დიდ სამეზობლოში. ამიტომ ნახოთ, ხვალ ალბათ უმჯობესი არის, რომ ხვალ უფრო კონკრეტულად ვისაუბროთ. ერთ-ერთი ამოცანა ჩემი პირადად თავდაცვის სამინისტროს მიუნხენის კონფერენციაზე ისიც არის, რომ ჩვენი უსაფრთხოების კონფერენციაზე რაღაც ფორმით იყოს თავად მიუნხენის ფორმატიც ჩართული და გვექნება შესაძლებლობა, რომ შევხვდეთ.